შემდეგი სტუმარი ლეიბორისტების ლიდერი ბატონი შალვა ნათელაშვილი იქნება. სხვა შორის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ თუნდაც იგივე მართლმსაჯულების სისტემის რეფორმაზე, ვსაუბრობთ იმ მთავარ ჩავარდნებზე, რომელიც თანამედროვე ქართულ სახელმწიფოს უქმნიდა სერიოზულ პრობლემებს, არამარტო დემოკრატიული ინსტიტუტების ფეხზე დაყენების, არამედ სოციალური სამართლიანობის კუთხით. აქ პოლიტიკური პარტიების, მათ შორის უპირველეს ყოვლისა ხელისუფლებაში ნამყოფი პარტიების მიერ სიტყვიერად გაცემული დაპირებებისა ბევრს ყოველ შემთხვევაში აღარ ჯერა. ამას მათ შორის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმაც უნდა გაუწიონ ანგარიში. ამიტომ ისეთი სისტემები, ისეთი კონსტრუქციები არის შესათავაზებელი, სადაც სიტყვის მიღმა რაღაც კონკრეტული გარანტიები იარსებებს საიმისოთ, რომ ხალხს გაუჩნდეს რწმენა, რომ მურუსიძესავით კიდევ ვიღაცა რაღაცას არ გადაიბარებს. Да модит მივესალმოთ პირველ რიგში ბატონ შალვას. Მადლობა გადაცემაში ნუმროვისთვის და დავიწყოთ ბატონ შალვა ამ თემაზე საუბრით. დღევანდელი საღამოსთვის ბატონო გიორგი და გარკვეულწილად ალბათ უცნაური ფორმით მოვედი ასეთ ავტორიტეტულ გადაცემაში. იდეაში არჩენების პერიოდში არც თვლად უცნაური. იზოლებული ვართ, იზოლებული ოფიციალური ფორმა აღარ ჩავიცვათ, რადგან ბლოკი გვადევს ტელევიზიებში. ეხლა თქვენ ჟურნალისტიკის ავტორიტეტი ბზანდები და ვერ გებედავენ ამას, მაგრამ თლიანობაში საინფორმაციო პოლიტიკა, მათ შორის ოპოზიციური ტელევიზიების მომართულია იქით, რომ ჩვენ არ გაგვაშუქონ, არ გვახსენონ, არ შეგვეხონ საერთოდ და იგნორის გზით დაგვიგდონ რეიტინგი და სიყვარული, რომელიც ხალხი გვაქვს და რაც გადმოდის, აი შეიძლება ეთქვას გადმოდის პირდაპირ ეს დღეები მოვიარე ბაზრობები, თბილისი, ზესტაფონი, ხაშური, ქუთაისი, ხონი, უდიდესი სიყვარულია, პატივისცემა, მხარდაჭერა ადამიანების, ხალხმა ინტერესი ექნებოდა. ბატონო შალვა, არცერთმა ტელევიზიამ არ გააშუქა ეს შეხვედრები, არცერთმა ხალხო. ჩვენ რა შემიძლია გითხრათ, ერთ-ერთი შეიძლება იყოს ხოლმე რესურსების ნაკლებობის პრობლემას გარკვეულწილად, იმიტომ რომ მთელი ქვეყნის მოცვით წარმოიდგინეთ რეგიონებში თვითონ საკონსულტაციო, მაგრამ იქაც პრობლემები, მაგრამ მაქსიმალურად გარიგება კარტელური მეგობრებო ტელევიზიის დამფეხმძვანელებს შორის ჩვენს ძინაამდე თქვათ გვარამიას მეამაგრა დაფინანსებლად გილაურ ივანიშვილმა და პირველი დავალება რომ ჩვენ არ გვაჩვენოს ტევე პირველში, ნუ ეხლა ბანკირებს ჩემი თხოვნა მაინც იქნება რომ კრიტიკულ ტელევიზიებს საკრიტიკო არაკლიათ საინფორმაციო სასიკვდილო განაჩენი გამოგვიტანეს და მეზულებულა რეს თქვა ტევე პირველში ხაზარაძის პირდაპირ იმიცხება ივანიშვილთან შეთანხმებით რომ ჩვენ არ გვაჩვენონ, თქვენ რაღაცას გვიხერხებ და მადლობა ხსოვს რომ ხშირად სტუმრობ. ხო არა, თქვენ ბლოკი დაგვადგენს და თან მოტივაციად მოიყვანეს რა მე მგონი ეს რაღაც გაუგებრობაა და არა არა გაუგებრობა არის, მოტივაციად მოიყვანეს რომ ჟურნალისტებს ვლანძღავთ, როცა გამოდივარ და სიმართლეს ვამბობთ იმის თაობაზე რომ აგ ეს ერთობლივი ოლიგარქიული შეთქმულებაა ქვეყნის წინააღმდეგ და ოლიგარქის ჩანაცვლება უნდათ ოლიგარქით. რა მნიშვნელობა აქვს ახლა ვიმეორებ ხაზარაძე მოვა თავისი 1 მილიარდი თუ ივანიშვილი დარჩება ხალხისთვის არაფერი არ შეიძლება წარმოების საშუალებები ეროვნული სიმდიდრე გადაფორმდება ახლა მეორეზე ჩვენ გვინდა არამარტო ოლიგარქის შეცვლა ივანიშვილის მეგობრებო არამედ წყობის შეცვლა წყობის წყობილების როგორც ადრე იტყოდნენ ახალი გადანაწილება იმ ქონების ეროვნულისა რომელიც მიითვისეს აი ამ ჯგუფებმა აი ახლა იმ დღეს ფეროსთან ჩავატარეთ აქცია იგზასტაპონელი მიყვნენ გამოსული და რა თქმა უნდა მივიდი სოლიდარობა გამოუცხადე ფერო და ჭიათურ მარგანეცი ერთ კონსორციუმშია გაერთიანებული რა თქმა უნდა მას თავზე აზის ბიძინა ივანიშვილი თავისი წარმომადგენელი ვიღაცა რიჟამ ხედრიონელის იცნობილი რიჟამ მაგიტაფონით რო დადის და რო იწეს ყველა საუბარს მეშვეობით 300 მილიონი სიტყვაზე შეაქვთ ბიუჯეტში 3 მილიარდი მიდის ივანიშვილის ჩხატიშვილის მამაცაშვილის ანგარიშებზე და ხალხს არაფერი ეს ხო სიმდიდრე ეროვნული რომელიც ღმერთმა მოგ რატო უნდა იყოს კერძო? რატო უნდა იყოს ენერგეტიკა კერძო, ხალხო? აი ახლა მოვიდნენ ბრიტანეთში ლეიბორისტები და რკინიგზის ნაციონალიზაციას აპირებენ. რატო უნდა იყოს კერძო და სწორი არიან ბრიტანელები, იმიტომ რომ იქ სამუშაო ადგილების გამო მატარებელი ძალიან გამოყენებადი ერთ ქალაქიდან მეორეში დადიან ყოველ დღე, ხო? ის რაც ეროვნულია, რაც ღმერთმა მოგცა, უნდა იყოს სახელმწიფო საკუთრება, თუნდაც ბიზნესის სტილზე მოწყობილი. კომპანიის სტილზე, ხო? ჩვენ არ ვთქვი საუბრია ამ თემაზე. აი თუ შეგიძლია ჩამოთვალო დისფეროები, სადაც
სახელმწიფოს მონაწილეობის ხარისხი უნდა იყოს უფრო მაღალი. რაღაცა გარკვეული მინიშნები მათ შორის ამ ხელისუფლებასაც ჰქონდა, როდესაც სხვა მსხვილი პროექტების, კერძო პროექტების შეფერხებას უკავშირდება, მათ შორის იგივე პორტის სახალხო აქციონირებას და ან მაგალითად ნამახვან ჰესი როცა გაჩერდა, მაშინ თქვა რომ სახელმწიფო შევა მთელი თავის წილი და ამ შემდეგ, მაგრამ კონკრეტული ამას არაფერი მოყოლია გარდა იმისა, რომ ეს პროექტები უბრალოდ გაჩერდა. ხო, რა თქმა უნდა, არც მოყვება. თქვენი აზრით, განსაკუთრებით აი ლეიბორისტული იდეოლოგიიდან გამომდინარე საქართველოს სპეციფიკის გათვალისწინებით, რომელი სფეროები უნდა იყოს იქ, სადაც შეიძლება სახელმწიფოს მონაწილეობის ხარისხი გაიზარდოს, შესაბამისად მოსახლეობის და მოქალაქეების თანაკუთვნილების, თანა ასე ვთქვათ, ან აქციების მფლობელობის შესაძლებლობები გაჩნდეს. მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის. ტრადიციულად ვიმეორებ ისევ იმას, რომ ჩვენ უნდა შევცვალოთ არა მარტო ოლიგარქი ივანიშვილი, არამედ არ დაუშვოთ ახალი ოლიგარქიული ჯგუფების, ბიზნეს ჯგუფების სისტემურად განსხვავებული მოდელი. რა თქმა უნდა, ამის გარანტია მხოლოდ და მხოლოდ ლეიბორისტული პარტია, მეგობრებო. სოციალიზმის დამყარება თუ გვინდა ქვეყანაში, ევროამერიკული სოციალიზმის, ამ შემთხვევაში ლეიბორისტული პარტიის გარდა სხვა პარტია არ არის. დანარჩენი ყველა არის ოლიგარქიისგან ამოშორილი, ამოზდილი და შიგნით ყავთ ოლიგარქები, ან თვითონ არიან ლიდერებად წარმოდგენილი მილიარდერები, რომლებმაც დაარეგისტრირეს პოლიტიკური პარტია, შექმნეს მანამდე ტელევიზია და ცდილობენ, რომ ახლა გადაიფორმონ მისგან მიტაცებული. ახლა აქ იყვნენ მეგობრები, დიდ პატივისცემ ბატონ პეტრეს ხატიას, იგივე ნაცმოძრაობის ამბები. რამდენი არჩევნები უნდა წააგოს პარტიამ და ლიდერმა, რომ დაიჯეროს თავისი უსუსურობა და აღარ ქონდეს პრეტენზია დაბრუნებაზე ხელისუფლებაში. ორი საპრეზიდენტო არჩევნები წააგეს, სამი საპარლამენტო არჩევნები წააგეს, ოთხი ადგილობრივი არჩევნები წააგეს. აი იმ კინოში როარი აღარ აკმა რა კაცო, იმ ჯარისკაცის მამაში ცოტა გვერდზე გაიწიეთ და ცოტა რაღაცას მიხვდით. ეხლა რო შეკრიბეს ხელოვნურად ისევ ეს ნაცმოძრაობის გაქცეული, ერთმანეთისგან გაქცეული ჯგუფები, ესენ როგორც კი პარლამენტშიო ისევ დაიშლებიან. გახსოვთ რა იყო მათი პარლამენტში შესვლის მოტივაცია? სააკაშვილთან სანახავად უნდა ვერეცო და დეპუტატის რანგში გაგუადვილდებაო. რამდენი ხანი არ უნდა ხართ თავიანთი ლიდერი? არც დაინტერესებული. გამოაცხადებინა ჩიმშილობა პარლამენტის დარბაზში მოთხოვნით, რომ მოგეცნობლებო ნახოთ ჩვენი ლიდერი. მაგათ ლიდერი ჩვენ გამოუშვებთ ციხიდან. მაგრამ რა თქმა უნდა ვურჩევთ, რომ პოლიტიკით აღარ დაკავდეს და წაიკითხოს საინტერესო ლექციები ნიჭიერი კაცია კემბრიჯში, ოქსფორდში, სორბონში და აღმოსავლურ დემოკრატიის გამოცდილებაზე თავისი აზრი გაუზეროს ახალგაზრდობას. დამთავრდა, 9 წელი იყავით უკვე და ეხლა დაგვაცადეთ ჩვენ, მაშინ ხوار გვაცადეთ ვარდების რევოლუცია მოგვიწვევთ პუტინის და ბუშის ერთობლივი კოორდინაცია, ხო? არ გვაცადეთ. ძალიან კონკრეტული შეკითხვა გამიჩნდა ამ თქვენს ხალხთან დაკავშირებით. ხუთ პარტიანი პარლამენტი დაითხოვეს. აი ცოტა რეალობას კიდევ უფრო მეტად რომ მიუახლოვდეთ. ეხლა მაშინ თქვენი ამ რჩევის, ჩემი შემდეგ სულ ერთ პარტიულ რეჟიმში, ჩემი ამ რჩევის გამთვალისწინებლები ხო ეს პარტიები არ არიან ობიექტურად რომ ვთქვათ, ხო? არა, მე ისინი გააგრძელებენ ბრძოლას. ბატონო გიორგი, მე ამ ამ რჩევას ახლა მთავარი კონკურენცია ხო მაინც ივანიშვილის მართველ სისტემაში. ამ რჩევას მე ვამბობ ხალხის გასაგონებად. კი ბატონო, მაგრამ სხვა კითხვა ხალხმა გაითვალისწინოს. ძალიან გთხოვთ, რომ აი შეკითხოს და მიხვდებით საით მიმყავს ეს ყველაფერი, რომ ამ არჩევნების ბედს მაინც გადაწყვეტენ ის ადამიანები, რომლებიც წინ არჩევნებში კი დადიოდნენ, მაგრამ მაინც ოცნებას აძლევდნენ ხმას. აი ვინც ოცნებას აძლევდა ხმას და ბოლო წლების განმავლობაში სხვადასხვა რამის გამო ქვეყნის გეოპოლიტიკური ვექტორის შეცვლის, იზოლაციონიზმის, ეკონომიკური, სოციალური სიდუხჭირის, ქვეყნიდან გაქცევის მოტივაციის მატების გამო არის ახლა გულაცრუებული ივანიშვილის ზე, იმ ადამიანების რანაწილმა შეიძლება დაგიგდოთ თქვენ ყური? ვინ არიან ისინი, განსაკუთრებით საქართველოს პატარა ქალაქებსა და რეგიონებში, განსაკუთრებით ესეთი მსხვილი ინფრასტრუქტურული კომპანიების, ორგანიზაციების, რომლებიც დღეს კერძო ხელშია, მაგრამ სერიოზულ პრობლემებს უქმნის ხალხს? ეხა ჩვენ ვაშუქებთ აქტიურად, რაც ხდება მაგალითად აი მარგანეცის შედეგად, მოპოვების შედეგად დაზიანებული მოსახლეობა, პირა ამოკერილი ხუთი კაცი ზის ამდენ ხნის განმავლობაში და პარლამენტთან უნდა ჩამოვიდეს და მაინც რომ ვინმე სახელმწიფო და ეხლა ის ამ პარლამენტის ლაშა იყო ჩხარტიშვილი. აი ბატონო, აი თქვენი აზრით ამ ხალხმა რას უნდა დაუგდოს ყური თქვენ საუბარს? ბატონო გიორგი, კაცობრიობის ისტორია 21 საუკუნეში ორი მოდელი მოქცა მართლობის. მეტი ეხლა ნუ ახალ ველოსიპედს ვერ გამოიგონებთ. ან ოლიგარქიული, სხვილი კაპიტალი მართავს ქვეყანას და ის ქვეყანა იღუპება
და ხდება აი ასეთი გავერანებული, რაც ჩვენ დაგვიმართა, ან სოციალისტური პარტიას მყარდება სოციალიზმი. ეს გააკეთეს ამერიკაში დემოკრატებმა, ეს გააკეთეს ბრიტანეთში ლეიბორისტებმა, აღნიშნული იქნეს სკანდინავიაში სოციალ-დემოკრატებმა, იგივე გაიმეორე საფრანგეთში სოციალისტებმა, გერმანიაში სოციალ-დემოკრატებმა და ამან მოგცვა ჩვენ დღეს განვითარებული ევროამერიკული სოციალიზმი, სადაც ადამიანებზეა ყველაფერი გათვლილი, ადამიანებს ეცხოვრებათ, ემუშავებათ, პენსია ეძლევათ, ანაზღაურება ეძლევათ, მათი ჯანდაცვა დაცულია, მათი ინტერესები სოციალური გათვალისწინებულია, მათი განათლების უფლება გარანტირებულია გერმანიაში. ერთი ცენტიც კი არ არის გადასახადი უმაღლესი განათლებისთვის და ავსტრიაში ხო ვიცით ეგამბავი? არ ბატონო გერმანელებზე, უცხოელებზე, სხვათაშორისი. კი, საქართველოსა და ახალგაზრდასარგებლოს ამშეს. აი ეხლა კიდევ რა არის ევროსოციალიზმი, რომელიც ჩვენ უნდა დავამყაროთ. სხვა შემთხვევაში ივანიშვილის გაშვება და ხაზარაძის მოყვანა ან ნაციონალური მოძრაობის, რომელიც ოლიგარქიული პროდუქტია, რეანიმაცია არაფერს არ მოგცემს. იგივე სიტუაცია დარჩება. ეხლა მე არაერთხელ მითხოვს, რომ არ მეჯეროვა პიროვნულად არც ივანიშვილი, არც ხაზარაძე, მითუმეტეს სააკაშვილი განთავისუფლებას ვითხოვ, მაგრამ მათი ხელისუფლებაში ყოფნა, მათ მიერ კანონების მიღება და პოლიტიკის განსაზღვრა არ შეიძლება. შედეგები დამანგრეველია, ხო ნახეთ, ყველამ ჩვენს თავზე. აი ახლა მეკითხებოდი ცხან საინტერესო რამეს, რა განწყობაო და შემიძლია პირდაპირ გითხრათ ასახვა იმ განწყობისა, რაც ნახე მე აი ამ ბაზრებში. ახლა ეს პარტიები რო დადიან ხალხო, გადააცმევენ ფორმას თავის აქტივს, ჩასვენ ავტობუსში, გააჩერებენ ავტობუსს კაი საქეიფო ადგილზე, ჩამოვლენ, სიტყვა სიტყვიდან დასხებენ ტაჟს და ეს ითვლება პოლიტიკურ მოვლენად. შედით ხალხო, მოუმზადებლად შედით ბაზრებში, თავშეყრის ადგილებზე და გაიგებთ ხალხის აზრს. შეიძლება ვიღაცამ გაგლანძღოთ, შენიშვნა მოგცეთ, ჩვენთვის მაგალითად, ნუ ყველა სიყვარული ხდება. არა, ყველა სიყვარული ხდება. დღეს ერთი ქალბატონი იყო დიდუბეში, რომელიც ჩვენი მომხრე იყო, მაგრამ მე იყო გაბრაზებული, რომ ხელისუფლებაში ვერ მოведით, აუხსენი რა შეიძლებაოდა და თქვა, რომ სიყვარული ვერტიკალურია, თანაც ბრუნვადი და ამიტომ დაგვიბრუნდით მეტი და გაიცინა, დაგვიბრუნდა. ხო, დიდი სიყვარული ხდება, ხალხი იციან, რომ ჩვენ თავის გაწირვა არაერთხელ გავაკეთეთ ქვეყნისათვის, მომავლისათვის, საკუთარ ინტერესების შელახვის ხარჯზე. ეხლა ეს რატო ჩავიცვი? ჩავიცვი იმიტომ, რომ წაგვართვეს რეკლამის უფლება, მას შემდეგ რაც პარლამენტში არ შევედით, 21 წლის ივნისის თვეში მიიღეს სპეციალური კანონი, ჩამოგვართვეს რეკლამის უფლება უფასო, ჩამოგვართვეს დაფინანსება, რა თქმა უნდა, საარჩევნო კომისიაში წარმომადგენლები ის შემოთხასათას ხელფასი დაუტოვე იქ, არა და შემეძლო შესულიყავი და იმის მესარგებლა, მაგრამ მაგალითი მივეცით ჩვენ პოლიტიკურ სპექტრს იმისათვის, რომ თავგანწირვა და თავდადება ქვეყნისათვის, მათი მოვალეობა, ვალდებულება და ამაზე მადლობა არ უნდა უნდა გითხოს, მაგრამ რით დამთავრდა ყველაფერი? შევარდნენ პარლამენტში, მოირგეს ადგილები შესანიშნავად, არ დათმეს არავითარი, არც კამი, არც 10000-იანი ხელფასი, არც პირად მომსახურების ავტომანქანა, არც ვიზიტები, არც ხრა თანაშემწე, არც ფრაქციული დაფინანსება. ამას ყველაფერს ასეულობი მილიონობით ლარი მოხმარდა ხო, მაგრამ ამას დავანებო თავი, გადაარჩინეს ოლიგარქი ივანიშვილი, რომლის დამხობასაც ეხლა გვპირდებიათ, უკვე დავირჩევთ. ვინც გადაარჩენს და ვინც გვერდში დაუდგებ ოლიგარქს, ის ვერ ამხობს, ის ვერ შეცვლის, ის ვერ შემოიტანს ახალს, ის ვერ გააკეთებს რეფორმებს. ეს ისტორიის კანონია და ამიტომ მე მინდა, რომ ხალხმა ეს ყველაფერი გაითვალისწინოს. ხალხო, უნდა ავირჩიოთ სოციალიზმი. რადგან მაინც დაუბრუნდება? ანუ ლეიბორისტული პარტია. მე სოციალიზმი მინდა, რომ მასობრივად კითხვა იმასე ვიღმა, რადგან მაინც ამ ტაქტიკურ დატას მიუბრუნდით? ასია თუ ისე თქვენ ამ პოლიტიკური, ნუ დავარქმევთ თქვენს პარტნიორებს, მაგრამ მოთამაშეების გარეშე მარტო ივანიშვილის დამარცხება გაგიჭირდებათ და შესაბამისად როგორ წარმოგიდგენია თქვენი რესურსების გათვალისწინებით, ან უბრალოდ რო თქვან ურესურსობის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რამე წაგართვეს ობიექტური მოცემულობაა დღეს, რომ ივანიშვილთან პირისპირ, ასე ვთქვათ, ორთაბრძოლაში ძალიან გაგიჭირდებათ რბილად, რო ვთქვათ, ხო? ანუ ამ ხალხთან, ვინც ეხა თქვენ გააკრიტიკეთ, ზოგი დამსახურებულად, ზოგი ცოტა დაუმსახურებლად და ასე შემდეგ, ამ თანამშრომლობის გარეშე როგორ დაამარცხებთ იმ ივანიშვილს? ესენ ჩემთან თანამშრომლობის გარეშე როგორ დაამარცხებენ ივანიშვილს, მე მაინტერესებს. მათმაც უნდა ითანამშრომლონ. ტელევიზიას რომ იკეტავენ, როგორ უნდა ითანამშრომლონ? ტელევიზია არ უნდა გაიკეტო. ეხლა იმდენს მაინც ხომ უნდა ხვდებოდნენ? კარგი, ნუ შეიძლება პიროვნულად პოლიტიკოსებს არ უყვართ ერთმანეთი მაინც და მაინც, როგორ შემთხვევაში არამჯობნებენ ამას აქტიურად მოქმედებაში, ხო? აი ახლა ჩვენი ხალხი ბრძენია და ის უკეთესად გასცემს თავის გულში ამ კითხოს პასუხს. ვის დარტყმასა აქვს ივანიშვილზე დამაჯერებლობა ნებისმიერ სფეროში, საშინაო და საერთაშორისო არენაზე? ხაზარაძის დარტყმას, რომლის ისტორია ყველა მისის, როგორ გამდიდრდა არაადამიანური პროცენტები და როგორ იშოვა მილიარდი.
გვარამიას დათქმას, რომელიც ასოცირებულია ყოველგვარ ანტიქართულთან და იწვევს საშინელ გაღიზიანებას. Და ამ დროს დაკეტი ორივემ დაკეტა თავისი ტელევიზიები და ცხვის არ გვაყოფინებს იქ. Გამოდის რა? Გამოდის რომ ესენი შეთანხმებულები არიან, რომ არ გამოიყვანოთ ნათელაშვილი, აგერ პარლამენტში შემოგიშვებთ რაღაცა ფრაქციით, იქნებით, იჯანჭყარებთ, მერე თუ დაგჭირდა შექმნათ კოალიციური მთავრობა, პრემიერი იყოს თქვენი ვითომ ოპოზიციიდან, ძალოვნები დამიტოვეთ მე, ეს მოლაპარაკებები მიდის ამ წუთში. უშიშროების სამსახური, პროკურატურა, სასამართლო და შინაგან საქმეთა სამინისტრო დამიტოვეთ მე, დანარჩენი წაიღეთ თქვენ და ევროპას ვეთქვით, რომ აგარ კოალიციური მთავრობა შეიქმნა. ამაზე ესენი მზად არიან. ეხლა ხაზარაძემ რო ჩაწერა სიაში ალიკო ელისაშვილი სუპერ აგენტი, რომელიც იყო აი ეს ლეიბორისტული პარტიისათვის დაფინანსების და რეკლამის წართმევის ინიციატორი. და ტელეკომპანია იმეჯი იჯდა პაპუაშვილთან ერთად, ეხლა ნახე ის პიდ გადავირია და კობახიძესთან ერთად და ითხოვდა ჩვენთვის დაფინანსების და რეკლამის უფლების წართმევას. ეს პირველი შემთხვევაა მსოფლიო ოპოზიციის ისტორიაში, რომ ერთმა ოპოზიციამ მეორე ოპოზიციას წართოს უფლებები, რაც მოპოვებული იყო საპარლამენტო ბარიერის გადახდით. ეხლა ელისაშვილი რო ჩაეწერა, ეგ რისთვის ჩაეწერა? ივანიშვილმა გააგზავნა, რომ გააკონტროლოს ხაზარაძე, რომელსაც არენდობა და თუ რაღაცა და დააკლა ერთი ხმა კოალიციური მთავრობისათვის ან თავისი მთავრობისთვის, ისევე გამოიყენებს ელისაშვილს, როგორც გამოიყენა პარლამენტში შესასრულებლად, როცა წინ შეუძღო ოპოზიციას. ეს დრო რო გამოვიყენა, ეს ძალიან გაშიფრადი სქემებია. ეხლა ის რომ ამ თემაზე საუბარი ძალიან ის რომ აპატიეთ მდინარაძეს დაარტყა, არაფერს არ ნიშნავს, მდინარაძეს დაარტყა, იმიტომ რომ ამერიკის საელჩოს მოწონებოდა და ჩაესვათ ხაზარაძის სიაში. აგარი მთელი ისტორია. მაშ როგორ წარმოგიდგენია თქვენ ივანიშვილის დამარცხება ამ არჩევნებში? ივანიშვილის დამარცხება მე წარმომიდგენია ერთადერთი გზით. მასობრივად მიეცით ხმა ლეიბორისტულ პარტიას, სანამ ჯერ კიდევ ისტორია გვაძლევს ამის საშუალებას, ჩვენ ყველაფერს მიტაცებულს ამადგან დაგიბრუნებთ, გაგინაწილებთ და დავამყარებთ სკანდინავიურ სოციალიზმს, მარტო ევროპულს არა, სკანდინავიური სპეციფიკით, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა ოჯახი და ყველა მოქალაქე იქნება მოგების წილში ჭიათურ მარგანეციდან, ფეროდან, ბათუმის პორტიდან, ფოთის პორტიდან, ბაქო ჯეიხანიდან, შაჰ დენიზიდან, ოქრო საბადოდან. ყველა თქვენგან იქნება წილში და მერე როცა ეს წყობა დამყარდება სკანდინავიური სოცი, ეს იგივე რაც ნორვეგიაშია გაზის და ნავთობის წილში ყველა ნორვეგიის მოქალაქე. არაფერს ახალს ველოსიპედს არ ვიგონებ. როცა დამყარდება ჩვენ სამწყარო და ბუნებრივი რესურსებით ასეთი მდიდარი ქვეყანა არის. როცა დამყარდება მდიდარი ვარ ძალიან. სამი მარგანეცის საბადოა მსოფლიოში, ერთი არის ქართული, ერთი არის უკრაინაში და ერთი არის ნორვეგიაში, მეტი არა და მარგანეცის გარეშე ფოლადი უჟანგავი განსაკუთრებით არ მზადდება. ოქროს საბადო კიდე იმხელაა, რომ აგერ შეესია ივანიშვილი ტყეებს და გაკაფა და გაჭრა და ჰექტრები მიწვია და შემოღობა და იქით პუტინი ღობავს ივანიშვილის დახმარებით და აქეთ თვითონ ღობავს იმ ოქროს საბადოს ტერიტორიებს და ვერ შეყვალ იქ იმ ზონაში. გახსოვთ ჩვენ რო აღმოაჩინეთ მილიონი მოჭრილი ხე, მერე დაუკეტია და დაუსვიათ იქ ყარაული პოლიცია დგას, იცავს და ფაქტურად ოკუპირებული ზონა ოქროსი, სადაც ივანიშვილი აი ამ საქმიანობას აჩაღებს და ჯერ ეზიდებოდა შვეიცარიაში და ლონდონის ბირჟაზე ამამოღებულ ოქროს. ეხლა გადაუტანია პეკინისკენ ჩინეთში. იმიტომ უხდიდნენ დღეს ჩინეთს მადლობას იმ სუფლიორით. მადლობის გადახდის თავიც არ აქვს, რომ თავის სიტყვებით თქვას სუფლიორი უწევს ის ეკრანზე, ხო? ადამიანს არ ჩამოყალიბებია ჯერ დანაწევრებული მეტყველება და აქვს ლიდერობაზე პრეტენზია და ვაი მოსკოვის პატრონს და კრემლის პატრონს, რომლებიც ივანიშვილის იმედზე არიან და ყოველდღე ნარიშკინი საგარო დაზორვის უცხება აკეთებს განცხადებებს ამა დასაცავად, რომ აი თურმე ეს ყოფილა იმედი ამერიკავკასიაში რუსეთის. აი ესეთი ბეცი პოლიტიკის გამოიცობით, აი იმის გამო რომ იანუკოვიჩი დასვეს 50 მილიონიანი უკრაინის სათავეში თავის დროზე, ასევე ჩლუნგი, ასევე დანაწევრებული მეტყველება არც მას არ ქონდა, რამაც გამოიწვია ეს ქაოსი უკრაინაში და ეს ომი და ეხლა აბრალებენ ანგლოსაქსებს, ამერიკელებს, იმათ ამათ. ეს გეოპოლიტიკური მოწინააღმდეგეა, შენ სისულელს გამოიყენებს, ბუნებრივია, როგორც რუსი გამოიყენებს თქვათ ამერიკელის მიერ დაშვებულ შესომებს. ბრძოლა თანამედროვე პოლიტიკა და ურთიერთობა. შენ რაც დაუშვი და დააშავე აი იდიოტი კადრების მოყვანით პოსტსაბჭოთა სივრცეში, აი ამაზე უნდა აგო პასუხი და ამას ეთყობა ვერ აანალიზებენ ეს ბატონები და ყოველდღე აკეთებენ განცხადებას, რომ არიქა ამხობენ ივანიშვილს. ამერიკელები კი არ ამხობენ, მაპატიეთ, ქართველი ხალხი დაამხობს, ქართველი ამომრჩეველი დაამხობს, ჩვენი წყინვალი ახალგაზრდობა დაამხობს, იმიტომ რომ მან ყველაფერი შეურაცხო, ერის ღირსება ფეხქვეშ გათელა, ისტორიული ათასწლოვანი ტყუილები იკადრა,
ქვეყანა გადააქცია ბიზნეს კორპორაციად, საკუთარ შვილებზე გადააფორმა და საკუთარ ნათესავებზე. შეურაცხყოფა მოგვეყენა არაერთხელ ბავშვებს თვალები დათხარა, დაგვარბია, სპეცრაზმი გადააქცია საოკუპაციო დამარბეველ ძალად. არავის არ უქნია ამ დაგვარი რამ, არც თავზე ხელაღებულ როსტომ ხანსაც კი, რომელიც პირდაპირ სპარსეთიდან მოავლინეს ჯურ შეცვლილი მეფეთ, ხიდებს აშენებდა კაცი და იმას აშენებდა, რა ქვია, ეკლესიებს აშენებდა მუსლიმი კაცი. ამ არა გააკეთა, საყდრისი აფეთქა, გელათი და ანგრია. და ალავერდიც აგი, რა ვიცი, ღმერთმაქნას გაარემონტონ დროზე იმ ტორნადოსაგან, ტორნადო დაესხა თავს, ალავერდს რაც არ მომხდა რაღაცოდეს, იმიტომ რომ ალავერდში მეუფეზის ბიზნესტი, მახარაძე ის. რომელიც პირდაპირ პოლიტიკურ საქმიანობას ეწევა და პროპაგანდა აგიტაციას და ღვთისმსახურების საარჩევნო აქტივად გადაქცევა გახდა მისი ხელობა. და რის სხვა გამოიწვია ღვთის ეტყობა ამან ღმერთმა, ეხლა ის ერთხელ აუშალა იერუსალიმის ტაძარში ვაჭრებს დახლი, მეორე სხვა ტაძარს აგრე შტორმი მოუვლინა და სხვა რისხვები დააწია კიდევ იმ წრეებს და იმ საზოგადოებას, ვინც ღმერთს და უფლის მსახურებას იყენებს ბიზნესისთვის და ფულისთვის. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, 26-ში ჩემი ხალხი ამზადებს ძალიან სერიოზულ ალიყურს და სერიოზულ პასუხს და წინასწარ მე ახლა რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ბუშინსის პირველი 20 ოლის პრეზენტაციამ ივანიშვილისადმი განწყობის ცვლილებას რა. და იმარო თავადაც პირველი არის სიაში, რაც მანამდე არ გაუკეთებია. კი ბატონო, ამას მოგახსენებთ, დავამთავრებარებ იმას. მე მივწერე წერილი ნარიჩკენ სხვადასხვაურის. ეს გამოქვეყნებულია ჩვენ Facebook გვერდზე და პირდაპირ რა უხსენი რა, იდიოტური პოლიტიკა აქვთ თუნდაც იმ ასპექტში, რომ ამერიკას და ინგლისს მიექვსი ამხობსო, ინგლისის სპეცსამსახურია ცნობილი ივანიშვილს. რამდენად სურთ თავი მოიტყუონ, თვალი დაიბრმაონ და ვერ მიხვდნენ, რომ მათი წარმოგზავნილი სატელიტი და მარიონეტი გახდა ერის სიძულვილის ობიექტი. და ერს მისი დანახვა და მისი ატანა არ შეუძლია. და ამასთანავე დღეს მე გაუგზავნე წერილი ჩვენს დიდ მეგობარს ვილსონს, ჯო ვილსონს, ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარეს, ხვალ არის ხდება მოგახსენებათ. მე პირდაპირ მადლობა გადავხვედე, რა თქმა უნდა, ჩვენი ხალხის სახელით. ფაქტორი ეროვნული გმირია, ეს კაც ძალიან უყვარს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი და მე მგონი ერთხელ აქ თქვი თუ სათქვი, ამის შვილები, 4 შვილი ჯარში მსახურობს, ოფიცრები ამერიკის, თვითონაც ოფიცერი, ძალიან მაგარი პატრიოტი, სერიოზული კაცი და ქართველებთან უმსახურია ავღანეთში ამის შვილს. და იქიდან უყვარს განსაკუთრებით. სხვა შორის მოსმენის დროს ეს ისტორია მოყვა. მე პირადად მომიყვა რომ შევხვდით, ხო, მოსმენის ციხე შევხვდით, 1 საათი მესაუბრებოდა. და ეთყობა ისეთი შთაბეჭდილება დატოვეს ამ ჩვენმა ჯარისკაცებმა, რა შეაყვარეს, ქვეყანა შეაყვარეს ამ ძალიან დიდ ფიგურას. შეიძლება მანამდეც კი ვეყარებოდი და პატრიოტიზმდა, მაგრამ ეხლა რაღაცა პირად შეხება შეიძლება არ ქონდა. ასე ფიქრობო, რომ ჩემი ოჯახიო საქართველოს და ქართველი ვარო მეო. აი პირდაპირ მითხრა, აი ჩვენი წინაპრების ეს ბრძნული სიტყვა, რომ ქვეყნის გარეთ, ქვეყნის ელჩი ხარო, რა ზუსტად შეასრულეს იმ ჩვენმა ჯარისკაცებმა და ოფიცრებმა, ვინც ამ ხელა საქმე გაუკეთეს და მე მივწერ დღეს ვილსონს, რომ არ შეიძლება არც ერთი წუთი ივანიშვილის სანქციების დაგვიანება. ეს იგივეა, რომ კოლელს დააცადო, მოკლას კაცი და მე დაუძახო პოლიციას. ამიტომ სასწრაფოდ უნდა მოხდეს მისი სრული ფინანსური პარალიზება ყველა აქტივის, ყველა აქციის, ყველა უძრავ-მოძრავი ქონების, ყველა ანგარიშის ბანკებში, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რის შემდეგაც ჩამოიქცევა მისი სისტემა, ის მილიონერი ჩოგოვაძეები და ყბებში რო აქვს საქართველოს ბიუჯეტი ჩადებული, გამოიქცევიან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველას თავისთავად უყვარს, ახლა ივანიშვილი გარ უყვარს, იქ არავის, უბრალოდ მათი ბიზნესის გარანტია და იმით ყარიან იქ. ესენი ყველაფერი, ესენი ჩამოიქცევიან, აი როგორც აი ბაბილონის გოდოლი დაინგრა, ისე უნდა დაინგრეს არჩევნებამდე ეს სისტემა და სანქციები გააკეთებს ამას, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ლეიბორისტებმა 12 წლის და რასაც წლის წინ და რასაც შევეცირეთ, ახლა ეს ჩვენი სანქციება და ამ რეკლამის უფლების საქმე და ყველაფერი ამის გამოა, რომ არ დავეხიეთ უკან იმ პარლამენტში, არ შევედით, არ გაუთეთრეთ სანქციების პოლიტიკაზე, არ ავიღეთ ხელი და ეს უნდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ ამბობ რომ მადლობა ვიღაცა მითხეს. ვალდებული ვართ პოლიტიკაში, ძალიან არავის არ მოუყვანი ვართ. არავინ. ნებაყოფლობითი არჩევანია, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ შენ თავიც უნდა გასცირო სიცოცხლეს, თუ დაჭირდა შენს ქვეყანას და ამაზე არ მოითხოვო მადლობა, გაკერპება, ტაში და რა ვიცი რაღაცა კომპლიმენტები და განსაკუთრებული სადღეგრძელოები. დავბადებულა რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი. ეს მარტო ლექსი არ არის, სუფრაზე სათქმელი. ეს სამოქმედო პროგრამა გითხრა ჩვენ პოეტმა.
და ასე უნდა ვიმოქმედო და ასე უნდა ვიერო და აი ამ ევროპული სოციალიზმის ფორმატში კიდევ აი ახლა ამიტომ არ უყარვა რამ ბანკირებს არც მინდა ახლა მათ სიყვარული არ ულოთ რაღაცა გაქვთ მაგ საინტერესო და ხო აი ეს რაღაც ვაბერიოდი თქვენ სულ მიხდით თუნდა და თუ გნებავთ შეგახსენებთ კომენტარი გთხოვეთ აი ამ ოცეულის წარდგენაზე თუ გსურთ რომ და ხო ეს სამარცხინო სანახაობა იყო მე მინდა უპირველეს ყოვლისა მიულოცო სრულიად საქართველოს გამარჯობა ჩვენი საფეხბურთო ნაკრების ჩვენს ოქროს ბიჭებს მინდა მოეფერო კიდევ ერთხელ მართლა სამაყო ჯარისკაცები ჩვენი ქვეყნისა და სამაყო ელჩები მანამ სანამ პოლიტიკაში არ წამოვლენ. პოლიტიკაში წამოსული სპორტსმენი არის უკვე ერის მტერი, არის ბიუჯეტის პარაზიტი და ის ამთავრებს იმ სიყვარულს, რაც მოიპოვა და დაახლოებით რა სიტუაცია ხდება, იცით, აი არერთხელ მithkhovs ეს და არ დავიღლები ამის გამეორებით, რეზო თაბუკაშვილმა საოცარი სიტყვები თქვა ეროვნული მოძრაობის პერიოდში, როცა ზოგიერთი ეროვნული მოძრაობის ჯგუფები გადაიხარნენ, გადმოიხარნენ ზოგმა მოსკოვში დაიწყო სირბილი, ზოგმა გადატრიალება და სხვადასხვა. აიო, გედიო, ლამაზია, როცა ტბაშიო და წყალშიო. როცა წყლიდან ამოდის გედი, თურმე ყოფილა საშინელი მახინჯის ანახავი. რაღაცა ბატის ფეხები თუ კიდე რაღაცა უარესი, ეს გაწუწული და ძალიან ცუდი საყურებელი. აი სპორტსმენი, რომელიც ერის სიამაყე, არ უნდა გახდეს ტბიდან ამოსული გედი. ის ტბაში უნდა იყოს, ის სტადიონზე უნდა იყოს, ის არენაზე უნდა იყოს, ის მომავალთაობას უნდა ზდიდეს, ის საყოველთაო სიყვარულის ობიექტი უნდა იყოს. აბა ეხლა ჩვენ შეიძლება ვაჟებშაული არც ყოლოდა. რო არა კულა გლდანელი, აი ეს დიდი მოჭიდავე, დიდი ფალავანი. დუშელი იყო, ხო? არა, გლდანში ცხოვრობდა, რაჭველი იყო წარმოშობით, მაინც ურაძე იყო კულა. დუშელი როგორი იყო? არა, დუშელები ცხოვრობდნენ გლდანშიც და თბილისშიც, მაგრამ მაინც ურაძე იყო, როგორც ვიცი, რაჭველი იყო წარმოშობით. ჩაატარა თიანეთში და ცხეთა მთიანეთის მხარეში სპეციალური ტური იჭიდავა. ფული შეუგროვა ვაჟებშაულას და გაუშვა პეტერბურგის უნივერსიტეტში. ერთი დამის სახელით რომელიმე სპორტსმენი, რომელმაც მოახმარა ფული უპატრონო ბავშვს, ნიჭიერს, გააგზავნა სასწავლებლად, დააყენა გზაზე. კულა დანელიზმი უნდა აღდგეს ქართულ სპორტში. ეხა სხვა შეერს და მერე დადგება ქვეყანა ფეხბურთი. კლუბები აკეთებენ ასეთ საქმეს და ქოთშულმა სხვა კლუბების მეშვეობით დაიწყო. მერე იქნება ქვეყანა ფეხზე, როდესაც პოლიტიკოსი პოლიტიკით დაკავდება. ბიზნესმენი ბიზნესით, სპორტსმენი სპორტით, მასშტაბებელი პედაგოგები და არა საარჩევნოსები შედგენით. თუმცა პოლიტიკაში მონაწილეობის უფლება თუნდაც შეგვიძლია. შინაგანი მოწოდება უნდა გქონდეს პოლიტიკაში რომ მიდიხარ და არა ანგარებით, არა ბიზნეს ინტერესი. არა, უბრალოდ აი სახელისთვის რომ პარლამენტის სიაში იყო და მე მოგეცეს იარაღის თელი ცხოვრება ტარების უფლება და მაღალი პენსია. ეს არ უნდა იყოს, უნდა იდეა კონდეს, თორემ ახლა შეიძლება ეგ კიდევ ჩემი ეს უკეთეს შემთხვევა, იმიტომ რომ სამწუხაროდ რის გამოც ქართული ოცნება ხშირად არჩევს ასეთ ადამიანებს, ის არის რომ მესამე ხაზიდან პირველში გადმოხტომა შეძლონ ვიღაცისთვის თავზე დასახტომად ოპოზიციისთვის და გასალახად. ეგ კიდევ უფრო მძიმე რამეა. ხო, ის კაცი როცემდა ოპოზიციას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარედ დაუნიშნა. რაგვარი იყო ის კაცი? გალობლიშვილი. გალობლიშვილი სპორტსმენი არისო, მე სხვა მყავდა ამ შემთხვევაში ხედველობაში, რომელიც სპორტული მიღწევის მიმართ დღესაც ვინარჩუნებთ ყველანი პატივის ემას, მაგრამ ეს თავისთავად ძალიან ცუდი არის. მე ყოველ შემთხვევაში ვინც ვიცი სპორტსმენები პოლიტიკაში, სამარცხინო დაამთავროს თავისი კარიერა, გამსახურდა ერთ-ერთი ძალოვანი მინისტრი სპორტველი ჩააბარა ძიუდოის სპორტსმენს და როცა იწყებოდა სახელმწიფო გადატრიალება და უჭირდა მთავრობას და დახმარება უნდა და პოლიციის, შეასხმევინა შამპუნი ვითომ შხამი სახეში და დაწვა საავადმყოფოში ძალოვანის მინისტრი და როცა მივიდნენ მე სანახავად მეგობრები სანახავად საავადმყოფოში ჩამოუვარდა ეს ახვეული სახვევი და დავიწყდა რომელი თვალისწინ და მეორეზე აიყვია არ შეიძლება სპორტსმენის მიშვება პოლიტიკაში დამიჯერეთ ხალხო არ შეიძლება ერთადერთი კულაგდანელი რომ გაცოცხლდეს შეიძლება მას დაუჭირო მხარი დაეჩენ ჯერ არ დაუსახურებია პოლიტიკა მაგრამ ტაჩი და ჩვენი სიყვარული დაიმსახურეს სანამ პოლიტიკაში წავა ბატონო შალო უნდა დავასწროთ საუბარი და რაღაცის ჩვენება გსურდათ რა შეეხება იმ სიას ივანიშვილის სიას პირველ ოცეულს ნუ ეს არის ერის შეურაცხყოფა ეს არის სამარცხინობა მე ხლა ძალიან გული მტკივა არ ვიცი ახლა ნუ ყველაფერი ჩემს სათქმელია ამ ქვეყანაში და ამის გამო რიზყვასაც ვიღებ. მე და ჟიული შარტავა გვერდიგვერდ ვისხედით პარლამენტში. და როცა დაიწყო სოხუმზე შეტევა, უკანასკნელად ჩემთან ისადილა. ჩავედით პარლამენტის ბუფეტში, არაფერი არ იყო ფუნთუშა და მაწონი ჰქონდათ მარტო. მაშინ საარეულობა იყო, სად იყო ბუფეტი და სად იყო იქ სადილის საშუალება და არა მაქვს რომ ითხრა ფულიო. და მე ვუთხარ რა თქვენი ახლა მაწონზე და ფონდშაზე ვერ დაკვადიჯე მეთქი უპატიოსნესი უცესერესი ეროვნული გმირი იყო კაცი
და მე ძალიან გული მეტკინა რომ ის შვილიშვილი დავინახე ივანიშვილთან ჟიული შარტოვა მოკლეს რუსებმა კრემლმა მოკლა პასუხოვმა მოკლა ეხლა როდესაც უშობდით ჟიულის მე მაშინ რდული კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი აფხაზეთის საურობის თავმჯდომარე მანამდე პარლამენტის წევრი იყო ჩვენთან იჯდა ჩაულებრივ ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი მისი დანიშნეს ეხლა პირველად ვამბობ მათ შორის ჩემთანაც განიხილა შოვარნაძე მე გსაკითხი იყო ის რომ რუსები მოეფერებიანო იმიტომ რომ კონკაშვილის ცეკასპირული დივანი იყო ანგარიშ გაუწევანო ხო პარტიული მუშაკი იყო კრემლში და მაშინდელ მთავრობაში ბევრი მეგობარი ყავდა კონტაქტებიც არსებობდა კონტაქტები ჰქონდა მათ შორის პასუხოვი რომელიც იყო მისი მეგობარი საკავშირო კონკაშვილის ცეკასპირული დივანი იყო პასუხოვი როცა ჟიული იყო კონკაშვილის ცეკასპირული დივანი საქართველოს ხო ეს იყო ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი რომ მეტი დაცვა ქონოდა რუსებისგან. მანამდე ეს ხაინდრავა იყო ეს ისხავდა ტონობით ნარკოტიკს იქ მთავრობის თავმჯდომარე. აი მეტო დავგარგეთ ეს აფხაზეთ ხაინდრავას უნდა ინახავდნენ აფსუები რომელი გაგიჩერდებოდა აქ. და რაც ის იყო, რა ქვია, ნასროლის პილენძი და ის იარაღები თურქეთში გაქონდა და გაეროს შემოსული ფქვილები კიდე იყიდებოდა და მიჯიბეში მიდიოდა და ეხლა ეს მიკითხავს ლექციებს ტელეკომპანიაი მედიდან. ეს გარეთ როგორ უნდა გამოდიოდეს, დავანებო თავი იმას, რომ იარაღი დარბოდა იქა და ხოცავდა ხალხს სამოქალაქო ომში. აი რა ხალხი ყავს ივანიშვილს. აი ვინ ყავს და როგორ ცდილობს დასვაროს ყველა. ხო და არც პასუხოვი და არც რუსებმა არ გაითვალისწინეს ჟიულის თქვათ ის მდგომარეობა მათთან სიახლოვე და დახვრიტეს და მისი შვილიშვილი არ შეიძლება ამ რუსეთის აგენტის სიაში იყოს და მე ოჯახს დიდი სიყვარულით მიმართავ, იმიტომ რომ ოჯახი ჩემთვის ახლობელია, რო ჩავდიოდი სცენაში ყოველთვის ქარბატონი ფენია მხვდებოდა და ჩავეხუტებოდით ერთმანეთს და იტირებდა რომ აი რუსებმა მომიკლეს შავა შვილი და ერთ პერიოდში შევარნაძეზე საჭიროდა, მაგრამ შევარნაძე აბრეჟოაში არ იყო რა თქმა უნდა. ну თუ არ ჩავთვლით იმას რომ დანიშნე მთავრობის თავმჯდომარედ ხო და ეს ძალიან გული მეტკინა და დანარჩენები ახლა იქ ვინც არიან უსახონი არაპატრიოტები ჯიბეზე ამხედრებულნი ერთუჯრედიანები ერი რო ერთიანდება მათ სიზურვილში რადგან ეგეთი ცხოვრება რადგან ეგეთი დეპუტატობა რადგან ეგეთი მინისტრობა როცა იჯავრები ხალხს როცა გარეთ ვერ გამოდიხარ 20 კაციანი დაცვის გარეშე როდესაც თავისუფლად ვერ ამოვისუნთქავ შენს ქვეყანაში და თავისუფლად ვერ დაიმარხები ყოველთვის გაითვალისწინეთ ვარლამ არამეძის ისტორია მონანიებიდან სხვათა შორის თენგიზ აბულაძე და მე ერთად ვიყავით პარლამენტში და აპირებდა ფილმის გადაღებას ჩემი მთავარი როლის შესრულებით აპირებდა და ვეღარ მოასწოდა რა როლს თავაზობდა არ ვიცი აზი არავა ეს გენიალური კინო რეჟისორი და სხვათა შორის გაითვალისწინეთ ის ვარლამ არავიძეს რომ თხრიან საფლავიდან ეს ოჯახი რო შეწუხდება ბოლოს აღარ იციან როგორ დამარხონ და როგორ მიაბარონ მიწას მიწას უნდა მიუბარდეთ ყველა 100 წლის შემდეგ ეს გავითვალისწინოთ იმ საფლავს არავინ დამცველი არ ეყოლება გარდა ჩვენი დატოვებული საქმეების ავი საქმეების თუ კარგი საქმეების და ნუ ვიზავთ ისე რომ აი ამ სადეპუტატო მანდატს ამ სამარცხვინო მანდატს აი ამ სამარცხვინო მანდატს იმ გაგებით როდესაც სამარცხვინო საქმიანობენ ხო შევწიროთ ყველაფერი და ხალხი აი ამ დღეში ჩავაგდო და 400,000 კაცი ბრუკლენში ცხოვრობდეს ბრაიტონ ბიჩზე გაქცეული აქედან მთელი ევროპა სავსე იყოს ქართველი ემიგრანტებით რუსეთი იყოს სავსე აქ აღარ ეცხოვრებოდეს იმ ხალხს რომლის წინაპრებაც სისხლი და უფლით მოიტანეს ეს მიწა დღემდე ნუ იზავთ ასე ნუ გადააჭარბებ დამპყრობლებს არ უქნიათ არ დაუცხლიათ საქართველო პირიქით რომ მოვიდნენ მონღოლები გადასახადები ისქნეს რა ქვია დააწესეს მარტო და დანარჩენი არავისთვის ხელი არ შეუშლიათ და ეკლესია საერთოდ განთავისუფლეს გადასახადისგან მონღოლებმა და ამიტომ იყო რომ ჩვენი ეკლესიის მაშინდელი მეცხოვრები ყვიროდნენ რომ ესენ ღმერთმა გამოგვიგზავნო მონღოლებიო ხო ესეც იყო ესაც გასწოლისინებელია სხვადასხვა ზოგიერთ საკითხებში ხო ამიტომ მიხედეთ საკუთარ თავს მიხედეთ საკუთარ გზას საკუთარ ოჯახებს დამთავრებულია თქვენი ხელისუფლებაში ყოფნა დამთავრებულია და ეხლა ნუ დავტოვებთ ამას კითხვის ნიშნად თუმცა ეს თქვენს დაინტერესდით რას ვაპირებთ როგორც კი გავიმარჯვოთ მეგობრებო არავინ არ შემოხაზოთ არავინ არ გააფერავდოთ ლეიბორისტული პარტიის გარდა ეს იქნება მეხის გათხორცნა მთელი მსოფლიო გაოცდება გამარჯვებათ ჩათვლიან ლეიბორისტული პარტიის არჩევას მხოლოდ და არა ივანიშვილის არჩევა ხო საერთოდ დაღუპვა ჩვენი არა სააკაშვილის პარტიის მობრუნება ამაზე იტყვიან საერთოდ რომ ესენ დარჩენილან მე-19 საუკუნეში ახლა ხაზარაძის არჩევაზე იტყვიან რომ ბიჭო ის ოლიგარქი თუ არ მოწონდეთ ეს რატომ მოწონთ ანუ გარამეს არჩევას აღარ არის და გახარიას ბავშვებს ოთხი და თვალებს ნუ მაგაზეც მე მგონი არანა არ ფიქრობს რომ აირჩიოს. აი რას ვაპირებთ როგორც კი გავემარჯვებთ და მე მინდა ამრწმენით ვიყო 26 ოქტომბრამდე. საბანკო პროცენტი მეგობრებო
ცივილიზაციას და ეკონომიკას ქმნის საბანკო პროცენტი. რომის იმპერია რატო იყო? საფუძველთა საფუძველი თანამედროვე ცივილიზაციის და იქიდან მოდის ეს სამოქალაქო კოდექსი, ვალდებულება, კონტრაქტი, ნარდობა, იჯარა, ეს ხო ყველაფერი კორპუსიური ცივილიდან მოდის, ხო? რატომ იყო? იმიტომ რომ საბანკო პროცენტი იყო დაბალი. და ქვეყნებს კი არ იპყრობდა რომი. თვითონ შედიოდნენ, ცდილობდნენ შეგაერთებოდნენ აი და ევროკავშირულად დღეს. იმიტომ რომ დაბალი საბანკო პროცენტი ჰქონდა და აგერ ახლა გეტყვით აი ამ რომის იმპერიის მემკვიდრეები ევროპაში რა საბანკო პროცენტით მოძრაობენ და როგორ შექმნეს ეკონომიკა და როგორ დააყენეს ცხოვრება ხალხისთვის და არა მარტო მდიდრებისთვის და ოლიგარქებისთვის. თორე ოლიგარქებთან მდიდრები კაც არიან, მაგრამ ისინი არ ჭამენ ხალხის ქონებას, იმან თავიანთი წილი აქვს ჩამოსაზღვრული და იქ არიან კანონის თანახმად. აგერ საპროცენტო განაკვეთი. ხო, აი იაპონიაც კი 1 და 3 ბანკებში იაპონიაში. დანია 1 და 9. იტალია 2 და 3. ირლანდია 2 და 4. ნიდერლანდები 2 და 4. შვედეთი 2 და 6. შვეიცარია 2 და 6. ისრაელი 3. ნუ ისრაელი ცოტა მეტია. საფრანგეთში 3, ლუქსემბურგში 3 და 1. ხოლო საქართველოში რამდენი ეფექტური საპროცენტო განაკვეთი? 40%. 40%-ით ამას დამატეთ, რომ ეს ბანკები, საქართველოს ბანკი, რესპუბლიკა ბანკი, ლიბერტი ბანკი, ეს ხაზარაძის ბანკი, თან სხვა პროფილის ბიზნეს ფლობს. ფლობენ ზღვებს, წყლებს, ტბებს, მიწისნაკვეთებს, სასტუმროებს, სამშენებლო ბიზნესს, სავაჭრო მოლებს. და ფაქტიურად ბანკები კი აღარ არიან მონოპოლისტური გაერთიანებებს წარმოადგენენ ხალხის გასაძარცვად. ეს უნდა დაიშალოს მონოპოლისტური ბიზნესი. უნდა ხალხი მივიდეს ბიზნესში და არა ბანკი უნდა ფლობდეს მთელი ქვეყნის ეროვნული სიმდიდრეს. ეს მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. ეხლა თქვენ თუ ბანკირებს აირჩევთ, ის მნიშვნელობა აქვს რა გვარია და რა წარმოადგენს. ეხლა მე არაერთხელ მითქოს, რომ ჯაფარიძე და ხაზარაძე ჩვენ გადავარჩენენ დაჭერას. პანჩოდორ ვერ ყოფილიყო, იჭერდნენ ამათაც. იცდე გამბავი ფულის გაეთრებაზე და იმაზე, ხო? რაზეა საუბარი? უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გორჩი ასე საკითხებში, მაგრამ ვიმეორებ, არც ერთი ბანკირი, არც ერთი ოლიგარქი, არც ერთი მსხვილი კაპიტალისტი არ წავა იმაზე, რომ ხალხს დარჩეს ის ქონება, რაც მას ეკუთვნის. იყოს დაბალი საპროცენტო განაკვეთი ბანკში, იყოს ყველასთვის სამუშაო, ყველასთვის ნორმალური პენსია, ყველასთვის ჟანდაცვა, ყველასთვის სოციალური უზრუნველყოფა, იმიტომ რომ ის თulis რომ მას აკლდება ეს ფული, მის ოჯახს აკლდება, მის ბიზნესს აკლდება. ამიტომ მოიცილოთ ეს ხალხი პოლიტიკიდან და იქ შეუქმნათ პოლიტიკის გარეთ პირობები, თუ მას იმსახურებენ, თუ არ იმსახურებენ, რაც მოიპარეს მოვატაინოთ, მეგობრებო. და არასოდეს არ დაუშვოთ მათი პოლიტიკაში მოღვაწეობა. მადლობა უნდა გითხრათ. მადლობა თქვენ, რომ აი რისკავთ და მიწევთ ტელეეთერში, მეგობრებო. მეგობრებო, შესაძლებელია მე кайხანი არ ნახოთ ტელევიზიით. დამბლოკონ სხვა არხებზე ხარ დაბლოკირია თითქმის მთლიანად. ჟურნალისტიკის ავტორიტეტები თუ მიმიწოვენ საავტოროში ეგ დანარჩენი ყოველ დღე ვაკეთებ ჩვენ შეხოდრებს ხალხთან, დავდივართ ყოველგვარი დაცვებისა და მომზადების და იმის გარეშე, ავტობუსების გარეშე და კიდევ ერთი არც ერთ ქვეყანაში, ბატონო გიორგი, სოფლოს ჩემსი კარგი მოგეხსენებათ, ახლა პოლიტიკის თეორიტიკოსი ბრძანდებით, ხო? არ ხდება, რომ პარტიული ოფისის გახსნა პოლიტიკურ მოვლენად მონათლონ. ამას რა შეხედავ? იქირავებენ უძვირეს პარტიულ ოფისს ცენტრში, ბათუმის კობულეთის, ჩავლენ ამ ოფისის თანამშრომლებს დაუძახებენ, ჩააცმევენ ფორმას, ტაში, ტუში, და ეს არის პოლიტიკური მოვლენა. ხალხს თქვენი ოფისების გახსნა კი არ უნდა. ხალხს უნდა დაელაპარაკოთ, რას აპირებთ. თუ გაითვალისწინეთ წარსული შეცდომები და ცოდვები, რას გაუკეთებთ მათ შვილებს, მათ მომავალს, მათ ოჯახებს, მათ მიზნებს, მათ ოცნებებს, რომლებიც დაამსხვრიეთ. რაც უნდა თქვენი ოფისის გახსნა, თუ ამდენი ფული გაგვდა, ნამდვილად გაგვდა ოფისების დასაქირავებელი, გააკეთეთ ფონდი უსახლკაროებისთვის და უყიდეთ ბინა უსახლკარო მრავალშვილიანებს. ბინები უყიდეთ. უსახლკარო იმათ, რა ქვია, ინვალიდებს უყიდეთ ბინები. უსახლკარო სტუდენტებს დაუქირავეთ ბინები, რომლებიც სწავლას ვეღარ აგრძელებენ, იმიტომ რომ ძალიან დაძულდა თბილისში ბინების დაქირავება და რეგიონებში დაქირავება. თუ ამდენი ფული გაგვდა, რა თქმა უნდა გაგვდა. ხალხში დახარჯოთ ეს ფული, ხალხში. ნუ ხარჯავთ საკუთარ სიამოვნებაზე, მათ შორის არჩევნო კამპანიის პროცესში. ახლა როგორ გაითვალისწინებთ? მადლობა ძალიან დიდი. წარმატებები მიგიშურებთ და მოგახსენებთ და კიდევ შევხვდებით. მადლობა უთხრათ ბატონ შალვა ნათელაშვილს, ლეიბორისტების ლიდერს.